დავრუნდით რეკლამის შემდეგ, ვაგრძელებთ გადაცემას და თუ გინდათ ციფრული მარკეტინგის სფეროში შესაბამისი განათლება და ცოდნა მიიღოთ, ამაში ციფრული პროფესიების სკოლა ნოვატორი დაგეხმარებათ. კურსი იწყება ციფრული მარკეტინგის საფუძვლების შესწავლით. პროფესიონალი მენტორების დახმარებით კი გაეცნობით თანამედროვე ბაზარზე არსებულ მოთხოვნებს. ცნობილი ინფლუენსერები და კონტენტ კრეატორები გაგაცნობენ თანამედროვე მსოფლიო ტრენდებს და გასწავლიან თუ როგორ გაზარდოთ თქვენი ბიზნესის ცნობადობა. ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ტაბატაძე ეწვია ნოვატორს და ახლა მისგან შევიტყობთ უფრო მეტ ამ ყველაფრის შესახებ. გამარჯობა, მე ვარ თორნიკე ჭონიაშვილი, ციფრული მარკეტინგის მენტორი ნოვატორში. ჩვენ ვიწყებთ ციფრული მარკეტინგის კურსს, რომელიც ერთწლიანია და შეგასწავლით ყველა იმ ჯადოქრობას, რაც მნიშვნელოვანია ბიზნესის წარმატებისთვის. მარკეტინგი ზოგადად ძალიან ძველი პროფესიაა, სათავეს იღებს ქრისტეშობამდე 3000 წლით ადრე. პირველი ეგრეთ წოდებული თიხის ბანერი გვხვდება დიდი ბრიტანეთის მუზეუმში. შემდგომ მარკეტინგმა ყოვა განვითარება, გვხვდება მაგალითად ძველ საბერძნეთში ვაზები, რომელიც უკვე ბრენდირებულია ნიკის ბრენდით, და შემდგომ იყო პრესის განვითარება, საბეჭდი მანქანები გუტენბერგის მიერ და ზოგადად ეტაპები ქონდა, რადიო, ტელევიზია და ასე შემდგომ. დღეს ვართ იმ ეპოქაში, სადაც ყველა ადამიანი თითქმის იყენებს ელექტრონულ მოწყობილობას, ეგრეთ წოდებულ დივაისებს, ტელეფონს, კომპიუტერს, iPad-ს და ასე შემდგომ. და რა თქმა უნდა, ყველა ვიყენებთ ინტერნეტს. თუმცა ისე შეიცვალა ძოთა განმავლობაში რეკლამა ზოგადად ინტერნეტ სფეროში, რომ დღეში საშუალოდ ადამიანი 3000-დან 5000-მდე რეკლამას უყურებს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენი რეკლამა სწორ აუდიტორიას ვანახოთ, სწორად გავსაზღვროთ ჩვენი სტრატეგია, ბიუჯეტი და ასე შემდგომ. სწორედ ამიტომ ნოვატორმა გადაწყვიტა, რომ გაეკეთებინა ციფრული მარკეტინგის სკოლა, რომელიც მოიცავს ყველა ამ ძირითად მიმართულებებს. ჩვენი კურსი მოიცავს social media marketing-ს, საძიებო სისტემების ოპტიმიზაციას და რეკლამირებას, affiliate marketing-ს, content marketing-ს და ასევე გამართება masterclass-ები influencer-ების მიერ. და ასევე სრულისამებრ გვაქვს ლექციები როგორც პროგრამირებაში, ასევე ციფრულ დიზაინში. ასევე ჩვენი კურსის ფარგლებში თქვენ შეისწავლით ინგლისურ ენას, ჩვენი HR-ი დაგეხმარება და დაგატრეინინგებთ უცხოური ბაზისთვის, რათა მარტივად მოძებნოთ თქვენთვის სასურველი სამსახური. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენი HR-ი გასწავლით თუ სად მოიძიოთ სამსახური და დაგეხმარებათ გაიაროთ ინტერვიუ წარმატებულად. კვირაში ჩატარდება 4 ლექცია, 2 ლექცია დაეთმობა ციფრული მარკეტინგის კურსს, ხოლო 2 ლექცია ინგლისურ სულენას. ლექციები დაახლოებით 2 საათს გაგრძელდება და ჩვენ სტუდენტებს აქვს შესაძლებლობა მოგზანდნენ არასალექციო დროს დილიდან საღამომდე და ისარგებლონ ჩვენი სივრცით.